კარალეთში მომხდარ ინციდენტს დიდი ნაწილი დაეთმო კოალიცია ქართული ოცნების ლიდერის ინტერვიუში, რომელიც მას ტელეკომპანია თრიალეთმა ჩამოართვა. ეს იყო ხელისუფლების მხრიდან დაგეგმილი პროვოკაცია, ასეთ შეფასებას აძლევს ივანიშვილი მომხდარს. საუბრის ძირითადი თემა კი ინტერვიუში 2008 წლის აგვისტოს ომე, რომლის მთავარდამნაშავედაც ივანიშვილმა საარტაშვილი დაასახელა. მისი განცხადებით საარტაშვილი რუსეთის პროვოკაციას წამოეგო და დამარცხებული დარჩა. კოალიციის ლიდერი ამბობს, რომ პრეზიდენტს ეშინია ოპოზიციის და სწორედ ამიტომ უშვებს შეცდომებს. ამის მაგალითად მას ისევ 2008 წლის ომი მოჰყავს. ივანიშვილმა დევნილების მდგომარეობაზეც დაამახვილა ყურადღება და აღნიშნა, რომ ქართული ოცნების გამარჯვების შემთხვევაში დევნილებზე ზრუნვას დაიწყებენ. კარალეთში გახურდა ესე რომ ვთქვათ ხელისუფლების ძალადობა. ამ დღეებში რაც ჩვენმა გუნდის წევრებმა დაიწყეს მოძრაობა ქართლის რეგიონში, ყველა დღე ხდებოდა ექსცესები, ყველა სოფელსა და ყველა კუთხეში ხდებოდა წინააღმდეგობები, უბადრო კი რა თქმა უნდა, და მსგავსი ამისა რაც დღეს მოხდა კარალეთში, ქვები დაუშინეს, იგინებიან რამდენიმე ზონდერი. ამ სიტყვის მარება ძალიან არ მოყვარს და შეურაცხყოფელია და არც შეურაცხყოფაც არ მინდა მივაყენო მათ, ვინც ამ როლს დღეს ასრულებს. მაგრამ ჩვენმა ხელისუფლებამ მოახერხა და სააკაშვილის იდეოლოგიაზე აგებული პოლიტიკით მოახერხეს ასეთი დონის ხალხის გადაგვარება.